Ყველას მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით, როგორ ხართ, ხომ ვართ ყველანი კარგად და ჯანმრთელად. აბა ვიმზადებით, ხო? წინა საახალწლო განწყობა როგორია, შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ ბრძოლებს და გამოცდებს გავდივართ, ხვდებით, ხო, მე მგონი, მთავარია ჯანმრთელობა იყოს, მაგას ვიტყვი ხოლმე. და ნელ-ნელა ამ ყველაფერს გადავლახავთ, ეს არის ბოლო გაფართხალება თუ რაიმე ნეგატივი არის ამ წლის და ამიტომ ძალიან გთხოვთ მშვიდად, გაწონასწორებულად, მაქსიმალურად რაც არ უნდა მოხდეს, როგორი კონფლიქტის თემაშიც არ უნდა მოხდეთ, როგორი გამოწვევის თემაშიც არ უნდა მოხდეთ, მაქსიმალურად ეცადეთ, არ აუყვეთ ემოციებს, მე თვითონაც პირადად ძალიან დიდ ბრძოლებს და გამოცდებს გავდივარ. არა მარტო გარეშე სიტუაციაში, ასევე სამსახურეობრივ სფეროში, ამიტომ ბევრი გამოწვევა, ბევრი აგრესია არის, ამიტომ ძალიან გთხოვთ ეცადეთ მაქსიმალურად მშვიდად, წყნარად და გაწონასწორებულად ჩავატაროთ და მშვიდად გავაცილოთ. მადლობით ყოველი დღე, ეხლა რა დილებიც და ბოლო დილები 22,2026 წლამდე რაც თემდება და ყამდება, ყველა დილას და საღამოს მადლობას ვიხდი. თუ მსგავსად გააკეთებთ, ჩათვალეთ, რომ აი როგორც რიტუალის სახით ასე, აი დაახლოებით, ხო? თუ თქვენც ასე მოიქცევით, ძალიან კარგი იქნება, თქვენთვისვია კარგი, თქვენივე ოჯახისთვის არის კარგი, ამიტომ ძალიან გთხოვთ მაქსიმალურად ეცადეთ. პირველ რიგში შევინარჩუნოთ სიმშვიდე, გაწონასწორებულობა, თორე დამიჯერეთ, ვერავინ ვერ დამასწრებდა. არანაკლებ ემოციური ვარ მეც, ხო? მაგრამ ვიცი რაც ხდება, ვიცი როგორი ბოლო გაფრთხალება ამ ნეგატივის და მშვიდად და წყნარად გავუშვათ და გავაცილოთ, ხო, რა თქმა უნდა. მადლობით ესეთი ლამაზი საოცარი ცხენის ქანდაკება, რომელიც ჩემმა დაქალმა, განუყრელმა მეგობარმა მაჩუკა და დიდი მადლობა შენ ჩემო ძვირფასო, სახელს არ ვიტყვი, რა თქმა უნდა, არ არის საჭირო. და სხვა შორის აი აქ მაგიდაზე რასაც ხედავთ, ყველანა ჩუქარია, ყველა ან იმიგრანტებისგან არის, ან ისე ჩამოტანილი ჩემი მეგობრების და ყველა აბსოლუტურად ყველაფერი ხა მთლიანად არ ჩანს ჩემი მაგიდა, თორე დაინახავდით რამდენი რამე მინდებს ფიზიკურად ვეღარ ვწევ და დიდი იმედი მაქვს, რომ მალე გავფართოვდები. ასევე ჩემო ძვირფასებო, ტარო შესწავლასთან დაკავშირებით ფასდაკლებები მაქვს, რაც მალე მოიწერებით, მით უკეთესი. ვიწყებთ ახალი წლებიდან, პირველ 2 სართულით, ხო, ეხლა 3-4 რიცხვიდან უკვე ვიწყებთ, ამიტომ რაც მალე მომწერთ, მით უკეთესი და ფიზიკურად თვეში მე 5 ადამიანზე მეტს ვერ ვამატებ. ანუ გამორიცხულია მე მესმის, წინა თვეში დამრჩა ერთი გოგონა ნაწყენი, იმის გამო რომ ვერ ჩავს, მართლა ვერ ჩავს. ეხლა როდის რო არ ვმუშაობდე, კი ბატონო, დიდი სიამოვნებით, მთელ დროს დავუთმობდი ამ ყველაფერს. ჩემი საყვარელი საქმე არასაც ვაკეთებ, მაგრამ ვმუშაობ, ჩემო მჭირდება სამსახურიც. ეს ჩემი საყვარელი საქმეა და ამას მე ამ საკითხს რაც ეხება არ ვითვლი არც დროს, არც ენერგიას და არაფერს, უბრალოდ ფიზიკურად, როდესაც რომ შემოვდივარ გვიან 12-ზე და 1-ზე ღამე, ხო? ნეტა ის მოვასწრო, რაც ხდება. იმიტომ ვკითხ ხოლმე, რომ ვიდეოებსო არ წერთო და ზოგი დღეში 3-ჯერ წერს ვიდეოსო, ჩაწერო ჩემო ცალიათ, მაგრამ მე არ მცალია და ნეტა იმას ვასწრებდე, რაც არის და რა მოთხოვნებიც არის. ეს ინფორმაცია რაც მინდოდა მეთქვა, ასევე კიდე ინფორმაცია 30 რიცხვის ჩათვლით იქნება კონსულტაციები, რა თქმა უნდა 31 პირველი 2 კონსულტაცია არ იქნება, არ არის გამორიცხული 3 რიცხვშიც. შესაბამისად, რაც დროულად აბსოლუტურად ყველა ჩაწერებით არიან და უკვე ჩაწერილები მყავს, მაგრამ რაც მალე მომწერთ, მით უკეთესი. იყო მაგალითად შემთხვევა, ელოდა 3 დღის ადამიანი და ზუსტად მეორე დღეს დავურეკე, იმიტომ რომ მოხდა ისე, რომ გადავცვალეთ, ანუ ესეც ხდება ხოლმე, ანუ არ მოგერიდოთ მაგაზე, რომ გონიათ, რომ აი არა და რო ვერ ჩამწეროს, ნახეთ, რომ მომწერთ, მე ვინც მყავს ჩაწერილი, ხდება ესეთი შემთხვევაც, რომ აი იმ წუთას ვერ ასწრებს, ცოტა გვიან ურჩევნია დარეკვა, მეორე დღეს ურჩევნია, ძალიან ხშირად მაქვს ეს შემთხვევები და ჩავანაცვლებ ხოლმე, ამიტომ არანაირი პრობლემა არ არის. იმავე დღეს თუ არა მეორე დღეს აუცილებლად გავშლი. მით უმეტეს რაც შეეხება ეხლა წინა საახალწლო დღეებს, იმავე დღეს, იმიტომ რომ მე თვითონაც მირჩევნია, ხო, დროულად გავშალო და ვნახოთ რაც ხდება. დანარჩენი სხვა საკითხებთან დაკავშირებით რა კითხვებიც გაქვთ, მწერთ პირადში აუცილებლად, დანარჩენ დეტალებს მე არ განვიხილავ საჯაროზე. ეხლა დღევანდელი ჩვენი საჯარო კონსულტაცია, მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება.
დიდი ხანია ვინჩესტერზე, თუ იმის წინადე გავშალე აღარ მახსოვს, კიდე ერთი ძალიან ლამაზი დასტა მაქვს, რომელზეც დიდი ხანია არ გამიშლია, ბევრი დასტა მაქვს ფიზიკურად ვერ ვიცი დაპრაქტიკებისთვის, მაგრამ რაც მაქვს იმასე გავშლი აუცილებლად. გამოვა თუ არა კონტაქტზე. თან როგორია, ახალი წელი მოდის. რა მოხდება, რა იქნება, რა სიტუაციები იქნება, გამოვა თუ არა კონტაქტზე თქვენ ჩაფიქრებული ადამიანი, ასევე შეგიძლიათ პატარა რიტუალივით დააპაუზოთ ჩემი ვიდეო, აიღოთ ფურცელი, თაბახის ფურცელი, დიდი ხო, ანუ სუფთა ზოლები არ უნდა გქონდეს, აი თქვათ როულის ფურცელი და რაღაც არა. ჩვეულებრივი თაბახის სუფთა ფურცელი, რომელსაც დადებთ ესე, ანუ მართკუთხედის სტილში, ხო ხვდებით ესე სიგრძეზე კი არა მართკუთხედის სტილში, შუაზე გაყოფთ, მარჯვნივ დაწერთ თქვენს სახელს და გვარს, სასრულობის ნიშანი და თქვენს სახელი გვარი დაბადების წელი თვე და რიცხვი, მარცხნივ ამ ადამიანის სახელი გვარი დაბადების თვე წელი და რიცხვი, ოღონდ უსასრულობაში ვაქცევთ, უსასრულობას ბოლომდე არ ვკეტავთ. ხაზავთ მე ამას შემდეგ ვიდეოზე, ეხლა არ მაქვს თან უცბად რო გაგიკეთოთ, განახოთ. შემდეგ ვიდეოში განახებთ როგორ გეუბნებით, ჩაიფიქრებთ და ისე დაიწყეთ მოსმენა. კარგით. მოდით, ნახოთ ჯერ რა სიტუაცია, ხო? ეხლა გამოვა თუ არა კონტაქტზე, ეხლა მე მგონი ხვდებით, სადაც ვართ და როგორ ვართ და რა სიტუაციაში ვართ, რატო ვსვავთ ამ კითხვას, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ამას აღარ დაჭირდება მეტი ახსნა, ხო? ანუ გამოვა თუ არა კონტაქტზე, ესე იგი დასრულებული, დაპაუზებული, ურთიერთობა გაჩერებული, ერთ დონეზე მდორე წყალივით, არც იქით მიდის, არც აქეთ და ორივე სიჩუმე, ორივე სიტუაციაში სიჩუმე. კარგით. ნიშნულობა არ აქვს, ეხლა რა ხდება, ჯერ ვნახავ რა თქმა უნდა სიტუაციას, ჯერ მოდით დავიწყოთ, ხო? მე იცით თქვენ ჯერ კითხებთ, ხო? მე ვატრიალებ. მოკლედ, სიტუაცია ვის ვუყურებთ, რა ხდება, არც ერთი აქსესუარი არ მიკეთია. აი, იმდენად ვიღლები მთელი დღე, ბევრი რომ მიკეთია. გვიან გიწერთ 2 დღისით რო გიწერთ ხოლმე, კი ისევ მიკეთია არ ვიხსნი, ძილის წინ ვიხსნი. ეხლა მოიხსენი და არაფერი არ მიკეთია, ამიტომ ვისაც გაგიკვირდებათ, მაინც იცოდეთ. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ეხლა ჩემთან გვიანია ზუსტად 3 დაიწყო. ნახეთ, პირველი, ვის სიტუაციას ვუყურებთ, რა ხდება, ხო? სიტუაცია უნდა გავიგოთ. მეორე კითხვა, კიდე სიტუაცია მაინტერესებს. 6 არკანით ვიღებ მარტო სიტუაციას რა ხდება. შემდგომ, თქვენთან დაკავშირებით რა ხდება ამ ადამიანის მხრიდან. ასევე თქვენთან დაკავშირებით მისი დამოკიდებულება. შემდგომ, გამოვა თუ არა კონტაქტზე ეს ადამიანი, ასევე 6 არკანით. და რა თქმა უნდა, ბოლოს რჩება, ხო? როგორც ტაროსგან, ასევე ჩემგან. გადავდოთ. აი, არ მინდა დასტის ფონისთვის შემეხედა, მაგრამ 5-იანი პენტაკლები არის დასტის ფონი, რომელიც გამორიცხულია. არ დაგანახოთ და მის უკან არის ეშმაკი. ანუ, აი, ვცდილობ ხოლმე მაქსიმალურად მithmetes ახალწლად რამე ისეთი არ ვთქვა. განა მე მინდა. მეც თქვენთან ერთად ვიფიქრებ ხოლმე რო იცოდეთ. და მეც თქვენთან ერთად მაქვს ჩაფიქრებული, მაგრამ ნახეთ, რამხელა კრიზისთან გვაქვს საქმე, რამხელა მიჯაჭულობასთან გვაქვს საქმე და რა თქმა უნდა ეს არ ეხება რამდენიმე თვის ან რამდენიმე დღის ურთიერთობას. ნახავთ ეხლა რა სიტუაციას ეხება. რა ხდება? ოპა, აი ეხლა დაგანახებთ არკანებს და აი მე კიდე ვკითხავ, ხო ტაროზე საოცრება არ მოუგონიათ მსოფლიოში არაფერი. ვარსკვლავი, ცხრიანი ხმლები და მაგი. და კიდე იტყვით, რომ აქ არ ხდება არაფერი, კიდე იტყვით. მოპატიეთ, ნახევრად მძინავს, კიდე იტყვით, რომ არ არის სიტუაცია მაგიური ზემოქმედების ქვეშ. და კიდე იტყვით ეშმაკის არკანით, რომ არა, ეს უბრალოდ შეიძლება დაემთხვა. რომელ დამთხოვაზეა ლაპარაკი? ერთი გადახედეთ და შეხედეთ. კითხულობ სიტუაციას, ну რა თქმა უნდა, ეხლა კითხვა ისეთი დავსვი და ისეთ თემაზეა გაშლა, ბუნებრივია, რომ აქ ეხლა ხელგადახოვლები არ დადიხართ, ხო? აქ ისედაც ხვდებით, მაგრამ ყველაზე მთავარი შეხედეთ. რამხელა სიშორე კი ბატონო, შეიძლება გზა იყოს, შეიძლება ქალაქი იყოს.
მაგას არ გულისხმობ, სულიერ სიშორესაც გულისხმობ, ნახეთ. და ყველაზე მთავარი ცხრიანის ხმლებით აბსოლუტურად განწირულ, გადამდგარ, განდეგილ, არ ვიცი, ზე თუ რაიმე სიტყვები არსებობს, ყველაფერი შემიძლია ახლა ამ ვიდეოში გითხრათ. პლუს ამას სიტუაცია მაგიური, პირდაპირ მაგიური ზეგავლენის ქვეშ, ძვირფასებო, პირდაპირ ერთ-ერთში გეუბნებით, როდესაც მე ყოველთვის იცით ხო, თუ სანამ ბოლოში არ გავალ, თუ რაღაც პირად კონსულტაციაში დამეთანხმებიან, ხო, აი ძირითადად ყველა გაშლა საჯაროს მოყვება პირადი კონსულტაცია, იმიტომ რომ იციან, რომ ეს არის საჯარო და ეხა დიდი 1000-დან 5-ზე რეზორნირდეს, ხო? მით უმეტეს, როცა 18 და 20000 ნახვა აქვს ჩემ ვიდეოს. ნახეთ, ანუ მე ყველა ვიდეოს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, რამდენიმე ვიდეო არის, რომელსაც 18 და 20000 ნახვა აქვს. მინიმუმ 5000 ნახვა აქვს თითო ვიდეოს. ეხლა დიდი რეზონირდეს 2 ან 3 ადამიანზე, ხო მართალი ვარ? აი შეხედეთ და თქვენი თვალით დაინახეთ უბრალოდ, რა ხდება და სად ვართ ხალხო. კიდე იტყვით რამეს, რომ აი არ ხდება, რა არ ხდება, ხდება კი არა, გამძვინვარებულია, ჩემო ძვირფასებო. შეხედეთ, როგორი მაგიური ზეგავლენის ქვეშ იმყოფება თქვენი პარტნიორი. აი, დედას გეფიცებით, მართლა არ მეგონა თუ აი ამ გაშლას დავიწყებდი პირდაპირ მაგიური ზეგავლენით, პირდაპირ აი რაღაცა თან შუაღამისას. ნუ ხო, ენერგიები ზოგადად ძალიან ძლიერია ღამე, მეტი ენერგიები გვაქვს, ხო? მაგრამ ყველაზე მთავარი ხო უნდა დავუკვირდეთ და ხო უნდა გავიაზროთ რა სიტყვებსაც ვიძახი, ხო? ტყუილად ხო არ ვყრი ამ სიტყვებს, რისთვის ვსაუბრობ? პირდაპირ გეუბნებით, ერთ-ერთში გეუბნებით, იქ შმაკის არკანი, იქ პენტაკლების ხუთიანი აბსოლუტური კრიზისი, ვარსკვლავი, ცხრიანი ხმლები და მაგი ურთიერთობა არის პირდაპირ მაგიური ზეგავლენის ქვეშ. ეხა ვინც გინდათ, არ ვიცი, ვისაც გეხებათ ეს ვიდეო, ანუ აქ არის, რა თქმა უნდა, არა მარტო თვეების, წლების ურთიერთობაზე ლაპარაკი, ეს არ გეგონოთ ეხა, ერთი თვის და ორი თვის ურთიერთობის სიტუაცია, ტყუილად ნუ დამიკავშირდებით, ეს არ ეხება. ეს არის კარგ ახლის ურთიერთობაზე საუბარი, როდესაც ვერ გვემეტება დასათმობად, როდესაც ვერ ვიმეტებთ, რომ ურთიერთობა დამთავრდეს, მაგრამ იძულებულები ვართ, რომ დავამთავროთ. ნახეთ, პირდაპირ გეუბნებით, აი საოცრება, იცით რა არის, რომ არ ველოდი ეხლა აი ამას. მართლა არ ველოდი, ეხლა ვნახოთ დანარჩენ არკანებს ამოვატრიალებ. სიტუაციას კიდე ერთხელ გადავხედავ, რომ აი იქნებდა რაღაცა ხელმოსაჭირი დავინახო და ყველაზე მთავარი სიტუაცია თქვენ შორის, ეხლა ნახეთ რას მიყვება ტარო. შეხედეთ, ვინ ვარ მე ვარ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის, ხო? მე უბრალოდ ჩემ აზრს დავაფიქსირებ ბოლოს. კი ბატონო, საკმაოდ საოცარი ემოციური შეგრძნებებით, აბსოლუტურად ჰარმონიული შეგრძნებებით, ურთიერთობა, რომელიც იყო, არ ვიცი, ერთად გავაკეთოთ, ერთად ვისადილოთ, ერთად ვისეირნოთ, ერთად წავიდეთ, ნუ რა თქმა უნდა, ეს ეხება გათხოვილს ან განათხოვარ ქალბატონებს, ამ პირიქით მამაკაცებო, ვინც მიყურებთ, შემოაბრუნეთ ხო სიტუაცია და მიხვდებით თქვენზე ქალბატონები, რომლებიც არიან იყვნენ გათხოვილები და დაშორებულები, ასევე მამაკაცები და პირიქით, შესაბამისად მიხვდებით რაზე და ვიზია საუბარი, მაგრამ ყველაზე მთავარი ძალიან და არ ვიცი, საოცარ ემოციებთან იყო სიტუაცია, რომელიც უცებ მოულოდნელად დამთავრდა. გაჩერდა და პირველ რიგში რა მოხდა? ამ კითხვას აღარ დავსვავ, ეხლა პირდაპირ გადავალ თქვენთან დაკავშირებით რა ხდება მისი მხრიდან, თორე აქ რა მოხდა, როგორ უნდა დავსვა კითხვა, როცა პირდაპირ ამით იწყება, ხალხო. გამძინვარებული სამყარო, ეხლა შეიძლება თქვათ, რომ აი ყოველი მე მართლა ვარიდებ, დედას გეფიცებით, ყოველთვის ვარიდებ თავს, თუ ბოლო ეტაპამდე არ მივედი, მაგრამ დასაწყისშივე ისეთი არკანები დამიჯდა, ჩვეულებრივი მინიშნებაა, ნახეთ, ჩვეულებრივი მინიშნებაა, გინდათ ჩემთან გაშალეთ პირადში, გინდათ სხვასთან, ეხლა ჩემი საქმე არ არის, თქვენ როგორ გგნებავთ ენერგიებით, ვინც როგორ წამოხვალთ და ვისაც როგორ მიგაჩნივართ, რომელიმე ტაროლოგი, ხო? ისე გააკეთეთ, თქვენი ნება, თორე არავის ჯერ, არ ვიცი, მე ჯერ პირველ რიგში ჩემთან ვინც გადმოსულა, პირველ რიგში სულ იმას ვსახი, რომ მეგობრები ვართ და მე კი, ნამდვილად შეიძლება რომ დილას რომ მომწერო, შეიძლება მე მართლა საღამომდე ვერ ვნახო, მაგრამ მე როდესაც ვნახულობ, მე უპასუხოთ, არავის არ დავტოვებ. უბრალოდ უნდა გაიგოთ ესეც ჩემიც, რომ მე შუაღამეზე მე კონსულტაციები პლუს რიტუალები და მე დილად ენდება 3 საათი ამძინას და სამსახურში გავდივარ, ამიტომ ხო პლუს ამას შვილები მყავს. ესე ხო არ ხდება, ხო? ამიტომ ვერ ვპასუხობ, შეიძლება მალევე მესიჯებს და ზარებს.
ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ყველაზე მთავარი როგორც კი შეძლებთ, აი ამ ვიდეოს ვინც ნახავთ, ეს ვიდეო შემთხვევით არ შეგხვდათ. მით უმეტეს 2026 წლის წინა რამდენიმე დღეა დარჩენილი და ზუსტად იმ დროს შეგხვდათ, რომ ინიშნებათ უნდა მიიღოთ ეს. პირდაპირ ამას აღარ უნდა დაცდა. ამას აღარ უნდა ჩემო ძვირფასებო, რომ აი მოდი და მერე რა მერე, რომელ მერეზეა ლაპარაკი, ნახეთ სად ვართ და რა ხდება. პირდაპირ ერთ-ერთი ხდება მაგიური ზემოქმედება, აი აქ მე რასაც ვყურებ. მაგრამ აქ მეტი ვისაც ეხება ესენი არიან, რომ მივახვედრო გათხოვილი განშორებულები, ძირითადად ასეთ ხალხთან ან პირიქით თუ არ ხართ ასეთი, განქორწინებულ მამაკაცთან გაქვთ საქმე, დაახლოებით. კარგით, ეხლა ვნახოთ თქვენთან დაკავშირებით მისი სიტუაცია. ხო, პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ აი საოცრება ყოველთვის არ ვანახებ, ყველა არ კანს თქვენიც ხო ხა მაგის არც დრო არის ხოლმე და მაგრამ აი მაქსიმალურად ვეცდები და ხედავთ კიდევაც რომ სათითაოდ განახებთ არკანებს. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ იმპერატრიცა ხართ. ერთ-ერთში გითხარით, არჩევს და ვარ აქ ეხება გათხოვილ ქალბატონებს, ან ქმარ გაშორებულებს, ან პირიქით მამაკაცები ქმარ ცოლს გაშორებული, ხო როგორც ხდება, იმპერატრიცა ხართ. შემდეგ თქვენთან დაკავშირებით რას ფიქრობს და რა სიტუაციაშია. ადამიანს ძალიან აძლიერებდით, ადამიანს ძალიან დიდ ძალას მატებდით, ადამიანს ძალიან დიდ ემოციას აძლევდით და რასაც თქვენ აძლევდით, ის ვერ მიიღო ვერანაირი ქალისგან. ეხლა შეიძლება თქვათ, რომ იცი რა არის, მიღალატა იმასაც წავიდა, მე რა წავიდა. ის მიხვდა უკვე, რომ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, იმიტომ რომ ვერც ერთი ვერ გახდა ის იმპერატრიცა, ვინც თქვენ იყავით. ანუ ადამიანს, რასაც თქვენ აძლევდით, ის ვერავინ ვერ მისცა, ჩემო ძვირფასებო, მილიონი ქალი რო ყავდეს. კაც, რასაც აძლევთ, იმას ვერ აძლევს. თორე რატომ მოგტირით ისევ თქვენ, რატო ნერვიულობს, მაგრამ ამას თავის მიზეზები აქვს. აქ ძალიან დიდ მაგიურ ზემოქმედებაზეა საუბარი. 100 ადამიანებს დახმარება ჭირდებათ, 100 ადამიანებს შეცოდება ჭირდებათ. ჯიპში კი არ უნდა ჩავიდგეთ, თუ არ უნდა დაადგეს და წავიდეს. ხო, არის ვიდეოები ალბათ რო უყურებთ, რომ ვინც უნდა ის ყოველთვის დარჩება თქვენთან, ვისაც უნდა. კი ბატონო, უნდა და დარჩება. მაგრამ როდესაც ზეგავლენის ქვეშ არის, კი, შეიძლება თქვათ, რომ ხო, ხანდაზმულდება მაგია და გადაუვლის. გადაუვლის როდის 2 და 3 წლის მერე და თქვენ საერთოდ რომ ან აღარ გენდომებათ, ან საერთოდ ისეთი არეული ცხოვრება გექნებათ, ვეღარ გაიგებთ რა ხდება, მერე რომ მოგინდებათ, მერე ისევე სწავა. ანუ ხალხო, ნახეთ, სწორად გაიგეთ. ჩვენ და სამწუხაროდ მე არ გეუბნებით, რომ ადრეც ხდებოდა, უბრალოდ ადრე არ იყო Facebook-ი, ადრე არ იყო WhatsApp-ი, ადრე არ იყო ტელეფონები. ადრე მეტად ხდებოდა მსგავსი რამ ვიდრე ეხლა. მერე მეორე 21 საუკუნეში ვართ. გვინდა არ გვინდა დრო დაჩქარებულია. ნახეთ, კი არ უნდა დავუახლოვდეთ დროს, უნდა გადაუსწროთ. სხვანაირად ჩამორჩებით სიტუაციას და სანამ თქვენ რაღაცას ფიქრობთ, ეს უკვე გავარდნილია და წასულია მდგომარეობა. მიხვდით რატო უნდა ვიჩქაროთ? მე რო ვიძახი ხოლმე რომ ვიჩქაროთ და მე როდესაც გეუბნებით, მე რა უფლება მაქვს დაგაწალოთ პირად კონსულტაციების დროს, რომ მე რაღაც არ მომწონს. ძალიან ბევრი იცნობს ახლა ამ სიტყვებს რო ვეუბნები. იცით რა არის, მე რაღაც არ მომწონს და მოდი ესე ჯობია. ესე იგი ესე ჯობია. იმიტომ რომ უარესის მოლოდინი დავინახე და კი გითხარით ტაროს დროს, მაგრამ ესე იგი ჩემი შეგრძნებები კიდე მეტად გამძაფრდა და ამიტომ ხო უნდა დაუკვირდეთ მე რასაც ვიძახი. აი ეს მინდა სწორად გაიგოთ. ამიტომ აი ამ ვიდეოს როგორც კი ნახავთ პირდაპირ, კი მესმის ახალი წელი მოდის, ჩემთვისაც მოდის, მეც არ მცალია და მეც აგიჟეთი მაქვს, მაგრამ ესე იგი ვიცლი თქვენთვის, ხო? რადგან გეუბნებით ეს მეტად საჩქაროა, ვიდრე საცივის გაკეთება. ხო ხდებით, აი სწორად მინდა გაიგოთ და ზუსტად მინდა გაიგოთ, ხო? ამიტომ შუაღამე იქნება, დღე იქნება, როცა იქნება, მაქსიმალურად ვეცდები იმ დღესვე ჩავშალო და ვნახო. რომ პირადი აბსოლუტურად სხვა არის, პირადში საერთოდ სხვანაირად ჩვი. ამიტომ სწორად მინდა გაიგოთ. არ ვიცი, ნახოთ კიდევ. ანუ ერთ-ერთი იმპერატრიცა ხართ. ერთ-ერთი საოცარ ძალის პატრონი ხართ, რომელსაც ძალიან დიდ ძალას აძლევდით მამაკაც და ერთ-ერთი იმხელა ემოციას აძლევდით, არასოდეს არც ერთი ქალისგან არ მიუღია მსგავსი ემოცია. აი, თქვენი პიროვნება, რას ფიქრობს თქვენთან დაკავშირებით, მარტოა. კი, შეიძლება ეხლა რაღაც სიტუაციები იყოს, ვიღაცას ემისჭებოდეს ფლირტაობა, როგორც ხდება, მაგრამ ყველაზე მთავარი და უმთავრესი, ემოციები იკარგება და მიდის. ჩემო კარგებო, იმიტომ რომ ემოციები იკარგება და მიდის და რაც უნდა ის უქნია ბჭყალებში, როგორც ვიცით, ხო?
მოდი მასე ჩვენც ვიტყვით ყველა რაც უნდა ის უქნიათ, რა ხდება? ემოციას კარგავთ. კარგავს, ურთიერთობა კარგავს იმ ფასს, რაც იყო. რატო, რის გამო, წლები თუ ასეთ მდგომარეობაში იყავით, რომ საოცარი შეგრძნებები, ემოციები მე აქ რასაც ხედავ და არ ვიცი, ყველანაირად გვერდში ერთმანეთს ედექით, ეხლა მზად ხართ ესე ხელის გულზე დაისვათ და ვიღაცას გადაულოცოთ, აწყობილი მამაკაცი, ან აწყობილი ქალბატონი? ამიტომ დაუკვირდით, კარგით? ნახოთ კიდევ. ეხლა, რა მოლოდინები ბოდიში, ხო, რა მოლოდინები უნდა გქონდეს და მე გამოვა თუ არა კონტაქტზე. კარგით, მოლოდინები პირდაპირ გეტყვით იმას, ერთადერთი რაც შეიძლება იყოს, შეყვარებულების არკანი მიდასტურებს იმას, რომ გრძნობები ჯერჯერობით კიდევ არის, მაგრამ მოლოდინებში ხმალი მიზის, ხმლების დედოფალი მიზის, ფიზიკურად ვერ გექნებათ მოლოდინები, გაბრაზებულია. არ ვიცი, მესმის შეიძლება თქვათ, რომ მე არაფერ შუაში ვარ, მაგრამ ახლა ამას წესით საჯაროა, ხო, პირადში უნდა ვნახოთ. ნახეთ, რის თქმა მინდა, სწორად მინდა რომ გაიგოთ. გაბრაზებულია, განაწყენებულია, არ დგავს ნაბიჯებს, არ თქვენ არ დგავთ ნაბიჯებს და ჯიბრში აი ესე, ამიტომ მოლოდინით ერთადერთი რაც არის და რაც მაინც მომწონს, დარჩენილი არის აი ესე შეგრძნებები. ნახეთ როგორ საოცარი არკანია. აი ეს შეგრძნებები, რომელსაც 6-იანი ბოდიშით შეყვარებულების არკანი გადმომცეს. მაღალი არკანი, ერთ-ერთი მე-6 მაღალი არკანი. ამიტომ სწორად მინდა გაიგოთ ჩემო ძვირფასებო, მოლოდინებში ტყუილად გვაქვს იმედი, ჯერ ამას ტვინი, გონება, სიბრაზე, აი ყველაფერი ერთად აქვს, მიხვდით? და აი ნუ რაღაცა ძალიან ისე ჩართული და თვითონაც რომ ვერ გაუგია და წინ და უკან მიდი მოდის. ნახოთ ახლა გამოვა თუ არა კონტაქტზე. ანუ ამ შემთხვევაში როცა გაბრაზებულია ადამიანი, ამისგან ტყუილად მოლოდინები არ უნდა გქონდეს, მაგრამ ნახოთ გამოვა კონტაქტზე. ხო, პირველ რიგში გეტყვით იმას ახლა ამ კითხვას რაც შეეხება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზომიერებას ინარჩუნებს ადამიანი ხა თქვენთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ ხმლების პაჟით სიბრაზე რა გითხარით, წეგან გაბრაზებულია თითქოს აქეთ ელოდება თქვენთან რაღაცას, არ არის გამორიცხული, ხო, იქ ახალწელს ველოდებით იქ რაღაც, ხო? ნახეთ, მუშაობის პროცესი ამომდის. ესე იგი, ტარო მიგანიშნებთ იმას, რომ კონტაქტზე გამოსვლაზე მუშაობის პროცესია საჭირო. მე არ გამორიცხავ კონკრეტულად თქვენგან ითხოვდეს სამყარო რაღაცას და კონკრეტულად თქვენგან ითხოვდეს ნაბიჯის გადადგმას, მაგრამ მე ამას ზეპირად ვერ გეტყვით. მე რო ეხლა საჯაროზე აქვს თქვა, რომ კი, იცი რა არის, გადადგი ნაბიჯი. წარმოიდგინეთ, გადადგა და იმან პირიქით აქეთ დაგბლოკოთ, კიდე სადაც არ დაგბლოკი ხართ და რა ვიცი, მე კიდე რაღაც საოცარი სიტყვები მოგწეროთ და დაგამციროთ თანაემ 2026 წლის წინ. რა თქმა უნდა, მეტყვით, რომ აი რატო თქვით მაშინ საჯაროში ესე, ხო? ამიტომ ადეკვატურად გავიაზროთ, ეს არის საჯარო გაშლა და მე ვერ გეტყვით იმას, რომ ადექითა გადი კონტაქტზე. კი, მუშაობის პროცესს გეუბნება ტარო. კი, ზომიერებას გეუბნება, იმიტომ რომ ის გაბრაზებულიაო და შენ უნდა შეინარჩუნო ზომიერება და შენ უნდა გადადგას სწორი ნაბიჯი და შენ უნდა იმუშაო, მაგრამ ნახოთ კიდევ აბა, გამოვა კონტაქტზე ადამიანი, თქვენგან ითხოვს ტარო კონტაქტზე გასვლას, მაგრამ ნახოთ, იმიტომ გეუბნებით, ამაზე პირადი კონსულტაცია მჭირდება, აქ არ მინდა რომ არასწორი ნაბიჯი გადადგათ და ამიტომ ვერ გეუბნებით, რომ ადექი ხა და მიწერე. გამოვა თუ არა კონტაქტზე. აქ არ არის, მოდი პირველ რიგში გეტყვით იმას და ნუ აი გიჟდო ჭკუა მეკეთება მოკლედ ჩვენს იმპერატორზე. დაგანახოთ როგორი იმპერატორი გყავთ. კონტაქტზე როგორ გამოვა იმპერატორი? იმპერატორი გაბრაზებულია, იმპერატორი ჩაჯდა ნავში, გადავიდა მეორე გზაზე, შეხედეთ, რომ ახალი გზა დაინახოს, მაგრამ ყველაზე მთავარი რაღაცა შიშების ფორმატში, რაღაცა შეშფოთების ფორმატში, მიუხედავად იმისა, რომ იმპერატორი ეს არის, ხო, მუშტა არ ტყავს და მორჩა, არ არის გამორიცხული, მე არ გამოვრიცხავ აქ, რომ კონტაქტზე გამოსვლა იყოს ერთგვარად, მაგრამ იმიტომ რომ მუშაობის პროცესს მიჩვენებს, ხო? აქტიურ ფაზას, მაგრამ აქ მე ისეთი არკანები დამიჯდა, ვერ გეტყვით, აი 100-დან 100-ში ვერ გეტყვით. 100-დან 60% შეიძლება გითხრათ, რომ გამოვიდეს, მაგრამ თითქოს მაინც თქვენგან ითხოვს რაღაცას სამყარო. ამიტომ ნახეთ, პირადი კონსულტაცია რა არის. გავიგო სიტუაცია და მოგეხმაროთ, იქნებ და თქვენ დგავთ ნაბიჯი, იქნებ და პირიქით, თორე ყველა მიცის ჩემ გოგოებმა, ჩემთან და ბიჭებმაც, აი მომემატნენ მამაკაცები და მართლა ძალიან მიხარია დედას გეფიცებით. გუშინაც 2 მამაკაცი მყავდა კონსულტაციაზე და აი მართლა ვამაყობ რა.
არ ვიცი, ქალბატონებით ვამაყობ მიმას კერძახი, მაგრამ მამაკაცებით ასჯერ მეტად, იმიტომ რომ აბსოლუტურად სწორად უყურებენ სამყაროს, იმიტომ ქალებსაც ბევრი დანაშაული მიგვიწვის, მე მაგას არ ვიცახი. მაგრამ ეხლა მთავარი რა არის? მუშაობის პროცესს რადგან მიჩვენებს, ამას ჭირდება პირადი კონსულტაცია, მეზე პირად ვერაფერს ვერ გეტყვით სიტუაციას რომ გავიგებ, იმის მიხედვით შევეცდები მე დაგეხმაროთ თუ არა. იმპერატორია ამას ეს ხელი და როგორ უნდა გავუშვათ. აი ეს ვიღაცას როგორ უნდა დაუთმოთ ამიხსენით. კაცისთვის რომ მისთვის ამდენი რამე გააკეთეთ, ეხლა ვიღაცას ასე უნდა დადგეთ და თუ არც უნდა და ნუ უნდა, არ უნდივარ და ნუ უნდივარ. არ უნდა ხარ, იმიტომ რომ პირველივე დავიწყეთ თუ არა მაგიური ზემოქმედების ქვეშ არის ჩემო ძვირფასებო, ეს მისი ბრალი არ არის. არაადეკვატური თვალები არ გიყურებთ, არ გიყურებთ რაღაც არაადეკვატური პასუხებს არ გწევთ. გაოცებები არა გაქვთ ისეთ რაღაცეებს გეუბნებათ, რომ შოკში ვარდებით, რაც ცხოვრებაში არ უთქვამს. ამით მაინც ხო უნდა მიხვდეთ სათხართ და როგორი ზემოქმედების ქვეშ იმყოფება. ამიტომ კონტაქტზე ვერ გეტყვით 100-დან 60%-ს გეუბნებით. ამიტომ რადგან 40% ცოტა არ არის საკმაოდ დიდია, ამიტომ ამას ყველა ვარიანტში კი მუშაობის პროცესი მიჩვენებს და არ არის გამორიცხული, მაგრამ აქ სიბრაზეც ძალიან დიდია. ამიტომ არ გამორიცხავ, თქვენ განთხოვდეს რაღაცა სამყაროს და გადმოდით პირადში, იქნება და რაღაცა პატარა ხელისწაკვრა ჭირდება. იქნება და თუნდაც ერთი რაღაცა მცირედი საჩუქარი. კიდევ ვიმეორებ, პირადი კონსულტაცია იმისთვის არის კარგი, რომ სწორი რჩევა მოგცეთ ტარომაც და მეც. თორე შეიძლება ეხლა ეგ რო გითხრათ, რომ მოდი იცი რა არის ახალი წელია და საჩუქარი გაუგზავნე, აი შეიძლება ბოდიში და თავზე დაგაფაროთ ყველაფერი. ამიტომ არის თემები და საკითხები, რომელშიც პირიქით უკან უნდა დაიხიოთ და მას უნდა დაველოდოთ. არის რომ პირიქით, ჩვენ უნდა უჯიკოთ, ხო? ძალიან მიყვარს ეს სიტყვა. ამიტომ ამ ყველა ვარიანტში მიკავშირდებით პირადად. დამთავრდება თუ არა ვიდეო? აი ეგრევე ვისი სიტუაციაც არის და ვინც მიხვდა რომ თავისი ეგრევე გადმოდის ჩემთან. ეხლა რჩევაში რა ხდება? აი რჩევაშიც როგორი მუშაობა. იმუშავე და ამ ყველაფერთან ერთად რჩევაში ნახეთ ჩართე ეგოისტობა. ანუ ესე იგი რა გამოდის, თქვენ სწორად მოიქცევით თუ ჩართავთ ეგოისტობას. ანუ თქვენ თუ ჩართავთ ბრძოლის უნარიანობას, ანუ თქვენ თუ ჩართავთ იმ ემოციას და ენერგიას, რასაც ამ კაცს აძლევდით, რომ ის სიტუაციები დაიბრუნოთ. ნახეთ, არავის გამო არ უნდა გააკეთოთ. თქვენი თავის გამო უნდა გააკეთოთ. მე იმას კი არ გეუბნებით ვიღაც გამო გააკეთეთ, კი ცოდვა როგორც ადამიანი და ჭირდება დახმარება. მაგრამ ნახეთ, ყველაზე მთავარი, თქვენი თავის გამო უნდა გააკეთოთ, რომ ამოისურვოთ. რჩევაშიც ნახეთ, ტარო რას გეუბნებათ? დავამატოთ კიდე ერთი არკანი. რჩევა. ხო, აქ არ არის გამორიცხული, რომ მესამე პირის თემებიც. აი რჩევა. რას გეუბნებათ ტარო? იყავი მართალი. თუ გინდა რომ რვიანის ხმლებმა არ დაგიხუროს. ხედავთ როგორ ამოვიდა, როგორ საოცრად დაგვიჭდა. ანუ რას ნიშნავს იყავი მართალი, თუ გინდა რომ არ დაგიხუროს და დაგბლოკოს. გააკეთეს სწორი, გადაწყვეტილებები მიიღეს სწორი არჩევანი და იბრძოლეს სწორად. სამართლიანად. რა თქმა უნდა, ამაში ჩემი ძლია დაგეხმაროთ. ოღონდ ამ ყველაფერზე პირადში. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ იმაზე მეტი საოცარი გაშლა იყო, ვიდრე მე ეს წარმომედგინა და მეგონა, რომ ძალიან მალე დავამთავრებდი, გულახდილად გითხრათ, მაქსიმუმ 10 წუთს გეკმავდი, 9 საათიანი გაშლა გამოგვივიდა. დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემი საუბარი წყალში არ ჩაიყრება და არც იყრება არასდროს და პირდაპირ გადმოდიან ხოლმე, ასე ვთქვათ, ჩემთან კონსულტაციაზე, იმიტომ რომ რისთვის არის საჭირო, რომ დაგეხმარო მე პირადში, ხო? მინიშნება მიიღო აქედან გადმოხვიდე პირადში. ამიტომ უნდა ვნახოთ, სასწრაფოდ, მივხედოთ სიტუაციას, მოვხოდოთ ბჭყალებში, ასე ვთქვათ, რომ ნელ-ნელა დავძრათ მდგომარეობა. არის აქ შანსები, აქ ბევრი შანსებია, ჩემო ძვირფასებო და ღირს. და რო გეუბნება, რომ ღირს, მეც კივას გეუბნებით, რომ ღირს აქ რაღაცეები. ამიტომ რადგან გვიღირს, მოდი, მაშინ ცოტა სხვანაირად შევტიოთ, ხო? და იქნებ სიტუაცია გამოვასწოროთ. ეს იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, ჩემო ძვირფასებო, დაგელოდებით კომენტარებში, ასევე პირად შეტყობინებებში, ასევე პირად კონსულტაციებზე. მიყარხართ ყველა ძალიან და კიდევ განსაკუთრებული მოკითხვა ჩემს ემიგრანტებს და მამაკაცებო, მიხარიხართ რომ იმატებთ. ძალიან მიხარიხართ, მართლა, აი ძალიან გამიხარდა, ეხა ის კი არ გამიხარდა სიტუაცია რო რთული იყო, თქვათ რაც გავშალე, ხო? მე ის გამიხარდა, რომ აი ასე საღად, ლამაზად და ჯანსაღად აზროვნებთ. გაფასებთ და მიყარხართ ყველა.
გელოდებით პირადში და ასევე გელოდებით კომენტარებში. ხო, და ყველაზე მთავარი ინფორმაცია. ტელეფონის ნომერი YouTube არხზე ვიდეოს ბოლოს შევს და შეგიძლიათ WhatsApp Viber-ზე გადმოხვიდეთ, ხოლო TikTok-ზე პირადში მზერთ და მე თვითონ გამატებთ WhatsApp Viber-ზე. ეხლა დაგემშვიდობებით, ძვირფასებო დროებით, დიდი იმედი მაქვს, რომ დღევანდელი საჯარო გაშლა ძალიან ბევრს დაგეხმარებათ და სწორ გზაზე დაგაყენებთ. დროებით